ვინ დაუჭერს მხარს საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარის მოადგილედ სულხან ღლონტის კანდიდატურას, ეს უახლოეს პლენარულ სხდომაზე გაირკვევა. მანამდე კი დეპუტატებმა საკუთარი პოზიცია ბიუროს სხდომაზე დააფიქსირეს. დამოუკიდებელი დეპუტატი მედია ვასაძე კატეგორიულად ეწინააღმდეგება თანამდებობაზე ღლონტის არჩევას და ამ საკითხის გადაწყვეტაში მონაწილეობის მიღებას არ აპირებს. ვასაძე ფიქრობს, რომ ღლონტის კანდიდატურას მხარს არც მმართველი გუნდი და არც ნაციონალური მოძრაობა დაუჭერს. ბიუროს სხდომაზევე გაუცრუა მოლოდინი კოლეგას პეტრე ზამბახიძემ. დეპუტატმა განაცხადა, რომ ნაციონალური მოძრაობა ქართული ოცნების გარდა მხარს ოპოზიციის მიერ წარდგენილ ნებისმიერ კანდიდატურას დაუჭერს, მათ შორის სულხან ღლონტსაც. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, მმართველი გუნდი ღლონტის კანდიდატურას მხარს არ დაუჭერს. თავმჯდომარის მოადგილის ასარჩევად 11 ხმაა საჭირო. ნაციონალურ მოძრაობას საკანონმდებლო ორგანოში 8 დეპუტატი ყავს, ფრაქცია დემოკრატიულ აჭარას 3. თუ კი დეპუტატები უახლოეს პლენარულ სხდომამდე პოზიციას არ შეიცვლიან, უნდა ვივარაუდოთ, რომ თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენლები მოადგენელი უმაღლეს საბჭოში საჭირო ხმებს მოაგროვებს. ჩვენს კანდიდატურებს არ შევთავაზებთ. აქინენ გამომდინარე, რომ ერთხელ ქონდა ესეთი შემთხვევა და არ გაითვალისწინეს ჩავარდა. რაც არის ემაილზე როგორ სულხან ღლონტს მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთ შემთხვევაში ქართული ოცნება ვერ დაუჭერს მხარს იმდენად რამდენადაც ეს ათავსდება ქართული ოცნების კოალიციის პარტიულ პრინციპებში. ნაციონალური მოძრაობისაგან ამ ვითარებაში ხარდაჭერა სულხან ღლონტის დაწინაურებაზე მე ვფიქრობ, რომ ვერცერთ ლოგიკაში ვერ ჯდება. ამიტომ ეს პროცესი, რომელშიც მე მონაწილეობას არ მივიღებ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან არაჯანსაღი პროცესი და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ზოგადად ფარსი. ნებისმიერ კანდიდატს, რომელიც იქნება წარმოდგენილი სხვადასხვა ჯგუფების მხრიდან, ჩვენ განვიხილავთ და სხდომამდე რამდენიმე დღით ადრე შევთანხმდებით და საერთო გადაწყვეტას მივიღებთ. წინასწარ შემიძლია ვთქვა ის, რომ ჩვენ რა თქმა უნდა მხარს დაუჭერთ კანდიდატს, რომელიც იქნება ქართული ოცნების მიღმა და ესეთი ადამიანები სწორედ უმაღლეს საბჭოში არიან, ის ადამიანები, რომელიც მიხვდნენ, რომ უნდა დატოვონ ქართული ოცნება. ქართული ოცნება ვერ დაუჭერს მხარს ვერცერთ კანდიდატს, რომელიც არ იქნება წარმოდგენილი ქართული ოცნებით.